Германийский президент Саакартвелоши мис визит премьер-министра Гахарием Саиме до партнеробис дастори уцода табис мхрев стумарма политикурим харда через пироба мокца. Салуме Зурабишултан аудиенции шемдек ки медиастан коммуникациас Штайнмайерис формулис гареше арча углия. Магалчиносан симис ганмартеба моухтарам 2008 წლის განსხვავებით Саакартвелоши амджерад инициативебис гареше чамовида. Ам განცხადების მიუხედავად პრესკონფერენციაზე საქართველოს რუსეთის ურთიერთობასაც შეეხნენ. დაისვა კითხვა: რა შეიძლება შეცვალოს ზალკალიანისა და ლავროვის შეხვედრამ? გერმანია-საქართველოს ეკონომიკური ურთიერთობები განიხილეს პარლამენტში თავმჯდომარესთან და დეპუტატებთან შეხვედრისას. ნატა მახვილაძე აშუქებს მაღალი დონის ვიზის და დეტალებით ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. Дрес медиа ყველაზე მეტად ინტერესდებოდა ხომ არ ქონდა შტაინმაიერს უკრაინის მსგავსად ფორმულა საქართველოსთვისაც. ვინაიდან კონფლიქტების მოგვარების საკითხში გერმანიის პრეზიდენტი ცნობილი პერსონაა, რომლის ინიციატივები გლობალურად განიხილება. 2008 წელს მას გეგმა საქართველოსთვისაც ჰქონდა აფხაზეთთან მიმართებაში, მაგრამ მაშინ ინიციატივაზე შეთანხმება ვერ შედგა. შტაინმაიერმა მედიის ინტერესის მიუხედავად პოლიტიკურ ნიუანსებზე მისასალმებელი სიტყვის მეორე ნაწილში ისაუბრა და სრულად გაანეიტრალა მოლოდინები. Როგორია საქართველოს ევროატლანტიკური პერსპექტივა და რა როლი აქვს ოფიციალურ ბერლინს? Დღეს შტაინმაიერმა დელიკატურად თქვა, რომ ბრექსიტის გამო საქართველოს ბევრ აქტივობებზე ყურადღების გამახვილება ვერ ხერხდება, თუმცა ბერლინი თბილისისთვის საიმედო პარტნიორია. Мы срулият сухар роли мауксам джерад. Штайнмайерс формула сакартолос тис аракс. Германийс президент ба категорию лотварго райме инициативис ганхелба окупирабул регионам тан мимартебит. Штайнмайерис формули сакит хит гевандел пресс-конференциазе квалазе актуалури тема иго. Винайдан Украинаши андром десторет ам инициативис нормандиули отхаулис тис шеталазе бизгамо са протесту акциебия. Инициатива Донбасиса да Луганскис олкебис тис гансакутрабули статусис миничебас гулис мопс. Киевши укве хият саубробен ром Штайнмайерис шеталазе ба кремлис формула. Тхес Герман Ის პრეზიდენტმა უკრაინელებს თბილისიდან უპასუხა და ოფიციალური მოსკოვის კავშირი მის ინიციატივასთან უარყო. Штайнмайერის ფორმულა საათ შეეხება 3 წლის წინ, ეს უკვე იქნა შეთანხმებული მაღალი სამიტის დონეზე. Украинის, რუსეთის, საფრანგეთის პრეზიდენტების, ასევე გერმანიის კანცლერის მონაწილეობით. Შინაარს ირჩება შინაარსად. Რაც შეეხება ჩემს ვიზიტს, ეს არის ვიზიტი პოლიტიკურ წრეებთან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მივიდეთ ადმინისტრაციულ საზღვართან. ვესაუბროთ ევროკავშირის მისიას, მაგრამ ამჯერად ნამდვილად არ ჩამოსულ ვარ კონკრეტული ინიციატივით თუ წინადადებით. ბატონი პრეზიდენტი ჩამოვიდა პრეზიდენტის რანგში და არა მატარებელი რაღაცა ფორმულების. მე ვისურვებდი რომ ჩვენ სიტუაციასთან მიმართებაში ძალიან ბევრი ჩვენი პარტნიორი, ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობდეს ფორმულებზე. იმიტომ რომ ჩვენ თუ არ ვეძებეთ გამოსავალი, მაშინ ვიქნებით ამ სტატუს-კოს სხვერპლი. ნატოსთან შესვლა ეს არ არის რაღაცა ნიშნების დაგროვება, ეს გამოცდა არ არის, სადაც თუ დაგროვე რამოდენიმე ის საჭირო ნიშნები მიიღებენ ავტომატურად. აქ ავტომატიზმი არ არსებობს. ჩვენ ვიცით რომ ვაკეთებთ ყველაფერს ის რაც საჭირო არის. რუსეთი იყო და ყოველთვის ალბათ იქნება და იყო კატეგორიულად წინააღმდეგები თქვათ ბალტიის ქვეყნების მიღების მიმართ, მაგრამ ეს გადაწყვეტილება მაინც მიღებული იქნა. Რუსეთთან ოფიციალური თბილისის ურთიერთობის საკითხებით გერმანული მედია დაინტერესდა. როგორ შეიძლება გაგრძელდეს მოლაპარაკებები ლავროვის ზალკალიანის კომუნიკაციის შემდეგ? სალომე ზურაბიშვილმა არ გამორიცხა, რომ ლავროვთან შეხვედრამ შესაძლოა დეესკალაცია მოიტანოს, თუმცა ამ ეტაპზე რაიმე სახის დიალოგის გაგრძელება არ იგეგმება. ჩვენთვის ეს იყო პირველი ასეთი გადადგმული ნაბიჯი იმ დროს, როცა ჩვენ არა გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობები და სწორედ გაეროს ფორმატის გამოყენებით დიპლომატიის გზაზე ჩვენ ვთხოვთ ჩვენ პარტნიორებს, მათ შორის გერმანიას, საფრანგეთს, ამერიკას, რომ იყვნენ ჩართული და თავიანთ კონსულტაციებში არასოდეს გამოტოვონ საქართველო. მე მგონი ამავე დროს სწორი არის საქართველომაც გამოიყენოს თავისი საშუალები, რომ გადადგას წინ ნაბიჯები. მაგრამ ამას ჯერ არაფერი არ მოყოლილა, არაფერი მეტი არ არის დაგეგმილი. ეს იყო ერთი შეხვედრა, რომელმაც შეიძლება გამოიყვანოს რაღაცა ფორმით მაინც დეესკალიზაცია. Მოსკოვთან მიმართებაში საკმაოდ ფრთხილი იყო დღეს გერმანიის პრეზიდენტი. მის ლექსიკონში ნაკლებად იყო სიტყვა ოკუპაციაც. როგორია საქართველოს ევროატლანტიკური პერსპექტივა და რა როლი აქვს ოფიციალურ ბერლინს? ფრანც ვალტერ შტაინმაიერს არ დაუმალავს, რომ ბრექსიტთან დაკავშირებული პრობლემების პარალელურად ბევრი საკითხის აქტუალიზაცია ვერ ხერხდება, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო ყველა ნაკის ვალდებულებას ასრულებს. საქართველოს არ ყავს მარტივად, რომ ვთქვათ, ხელსაყრელი სამეზობლო. არ არის მარტივი გეოგრაფიული მდგომარეობა.
Михал Тауд Мюнг Зауреби, администрация улица Азгурскен, Мивуахлоу Дебиц Хинвалис Регионс, Эгрец Одебул Саде Маркацио Хас, Квен Ахсенет Еврокавширис Садам Курбабл Миссия, Олтус Шегизлиат Кондет Германии из Федерации Ули Республики, Политик Урим Харда Черисимеди. НАТО Стан Мимертеби Тесарис, Эртобливи позиция НАТО Стеврис Ахемци Поебисада Сакартуэлоси, Шесрулебул Икнес НАТО Стандарт Эби Сакартуэлос, НАТО Стан Упром Метад Даса Ахлоеблад, Эсарис Молапараке Беби Шедеги, из Шедеги Рад Сакартуэлом да НАТО Эртад Миях Циезда Дадес, Грзел Дебатанам Шомлобадав Пикропром, Орвим Харе Рогорт Сакартуэлу Асеве НАТО, Апасебен Амшедекс да Акзелебен Имплементациас, Конкретули Мизнебисада Амуцанебис Данергуас. Танамшромлоба საქართველოსა და გერმანიას შორის არის არა მხოლოდ ამ პაკეტის მხარდაჭერა, არამედ ბევრი სხვა რამ. საქართველოს შეიარაღებული ძალების აქტიური მონაწილეობა, მაგალითად ავღანეთსა და სხვადასხვა მისიებში. Германის პრეზიდენტის დიპლომატიური რჩევები საქართველოსშიც კარგად ახსოვთ. შტაინმაიერის გეგმა საქართველოსთან მიმართებაში ჯერ კიდევ 2008 წელს არსებობდა. მაშინ გერმანიის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა სამფაზიანი ინიციატივა წარადგინა. ცეცხლის განუახლებლობაზე შეთანხმება, კოდორის ხეობის უსაფრთხოება, დევნილების დაბრუნება და სტატუს ქვოზე მსჯელობა. შტაინმაიერის გეგმა მაშინ ვერ შეთანხმდა. დღეს კი საქართველოში გერმანიის პრეზიდენტის გეგმები როგორც ჩანს ეკონომიკური ურთიერთობების დინამიკაა. მთავარი აქცენტი პრესკონფერენციაზეც და პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის დროს Сорет экономику реформы в Загагатте. Германия с президентом Шепасебит, Сакартвело экономику реформы без кутхит лидерия, там спероши арсебули партнеров из динамика Миссе Салмебелия. Германия с президентом Дрес, бизнес-сектор из Армамадгенепсат Шехта. Патони Франк Вальтер Штайнмайер из визита из Тавари Мимартулева, из экономику Рисакитхеви, да культуру Рисакитхеви, Раткмау Даму Рисакитхеви, из Гарда Чуэнком на Саубари, има се нагавши доктора Витареба, окупирабу территорию, там и Мартебаши, Германии с президент Макидеверт Хлада, да стура, мисим Хардачера, Сакартвелос территорию, он тлияно бис мимарт, мангаму хата, Сауба и мисаром, из экономику Рикавши Ребри Романец, Трес, Арсебаб, Сакартвелос, да Германия Шурис, Кидеу программы Тардес, Раткмау Даму Чуэнгуак, Кидеба, упрометиш, да Геби Сагаран, Тулба Спероши, да, Севи Саубари, ой, Зером, тавис поле ватрови шетахме без парглевши арсебули михц эвеби, киде у прохел бисат утноми дехел шесахеби гахтест. Экономикури уртиертобеби, ориета социзли сарчевнеби, да сасамахло системис реформа. Эсекит хаби Германии с президенттен, саканом дебло органоши ганихилес. Франк Вальтер Штайнмайерди парламенти ставц домарес, да депутатепс дахулу гарсмихма, эрти саатис ганнолу баши еса обребода. Руи саобрет, куэла сакит хзером, мелис тхевантел политикур витареба сехеме. Сарчевну систему сулили бевзе. Тогда сакмо от сигме сеули цодна гамоичина и сертида ме оре хазгасме тагенишнеро. Чуани уртиертобе викнеме упро парто масштабиани упро сигме сеули. Визит из Парлепши Германии с президентом Ахетса Цецова, да рамденими адгилобрев хвинис карханас да атуалиребс. Официалуре визит из культурули программы с Парлепши Штайнмайери Алавердис монастерста Эрекле Мепис музеумсац да атуалиребс. Оккупировал территорию Абзе Арсабул Витаребазе, Квалзе Дитханс, Дрес Германии, с президентом католикос патриархтан Шехудразе Исаубра. Илья Меорем, имети гамот, кваром, оккупации Сакит Хисмогоре, баши Германия, с нишнолони роли Шесруле, баши Узледа, пирадат, Таут Штайнмайер, сац Винайдат, масам дидари дипломати ури гамот стиле Баукс. Германия, с президентом Ганмарта, Рома Уцлебелия, диалоги да диалог шиве оривем харис акти уреба. Хвал Штайнмайер, пирадат Мим Зауреба, са оккупацию Хастан, да гайцлоба и к Мим Динаре процессепс. Халхин, диди имедит укурепс тхэнс визитс. Проблемеби эврия тел соплиоши, да матшори сахартвелоши. Квелазе диди, даткивнеули проблема арис территориалури тлиана бинтарли. 20% дитацебулия Уцхокерныс мир. Мы гвачния, ром Германия, Акс, имдени, зала да авторитети, ром активры моноцели обамбихоз. Кэнис этик загавт, гамовлини, дипломаты ром Мушаубаши, ром ткэн, аргаричер дебат, амиси. Родесат Сакартвелозе саубробт, ар შეიძლება ар ვისაუბროთ იმ დიდ პრობლემასა და გამოწვევაზე, რაც აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიის ოკუპაციას ეხება. Თქვენ ახსენეთ, რომ უნდა მოინახოს კონფლიქტის გადაჭრის გზები. Მინდა გავიხსენო, როდესაც 2008 წელს პირველად ვიმყოფებოდი საქართველოში ივლისის ბოლოს, მაშინ გვინდოდა მოგვეძებნა გამოსავალი, რომ ეს არ გადაზრდილიყო კონფლიქტში, მაგრამ სამწუხაროდ მაშინ ეს ვერ შევძელით. ვიცი, რომ თქვენი მთავრობა ეძებს გამოსავალს დიპლომატიური გზით ამ კონფლიქტის
გადასაჭრელად. Რა თქმა უნდა, აქ ჩართული უნდა იყოს მეორე მხარე და რუსეთის აქტიური ჩართულობა გარდაუვალია. ხვალ დელეგაციასთან ერთად მიმემგზავრებით ადმინისტრაციულ საზღვართან, სადაც დაგხვდებიან ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები, რათა ჩვენი თვალით ვნახოთ იქ არსებული სიტუაცია. მაგრამ მიუხედავად იმისა, თუ რას ვნახავთ იქ, ძალიან კარგად ვიცი რა სიტუაციაა. ბოლო თვეების განმავლობაში გახშირდა საზღვრების გავლება და კონტროლი. ეს საზღვრების გავლება ძალიან ცუდად მოქმედებს ჩვეულებრივ ადამიანებზე, რომლებიც ორივე მხარეს ცხოვრობენ. ხვალ გერმანიის პრეზიდენტი კახეცას ეწევა და რამდენიმე ადგილობრივ ღვინის ქარხანას დაათვალიერებს. ოფიციალური ვიზიტის კულტურული პროგრამის ფარგლებში შტაინმაიერი ალაბერდის მონასტერს და ერეკლე მეფის მუზეუმსაც დაათვალიერებს. დღის ბოლოს კი მისი ვიზიტი დასრულდება და ის საქართველოს დატოვებს.